მშვიდობისა ყველას, ბედნიერი დღე მისურვებია. მოვდივარ, ჩემი წიწილები წინ მიდიან მაიმუნობის ხასიათზე. გოგო! მოვდივარ, გოგო, ეხლა მოვდივარ, ბატონი. კი, დიდი არის დე. ბედნიერი დილა, მოკლედ ყველას, ბედნიერი დღე და კვირა და რა ვიცი ყველაფერი. ჩვენ მივდივართ ბაღში და სკოლაში. აბა რა, ჩვენს გარდა არავინ არ მოდის, მე მგონი, იმიტომ რომ ძალიან ადრეა. 6 საათის მერე გვიძავს. ავდექით ნელა-ნელა, მოვემზადეთ და ეხა 10 წუთი აკლია. გამოგართვა? კი, დედიკო. 10 წუთი აკლია. არა უშავს დედა, აქ ეტლში ჩავდებ დედა, ორ ჩანთას ვერ წამოიღებ ერთად. ევე? ორ ჩანთას ერთად ვერ წამოიღებ, დე. არა, ქურთუკი არ გაიძრო. არა, სიხარულე, ჩაიცვი ლამაზად. ეხა ეტლში უნდა დაჯდე, რომ გზაზე გადავიდეთ. ოკეი? აი, ყველას გვაქცია. არ გაიძრო წავედით სახლში ეხა, მიბრუნდები სახლში. მაშინ სახლში წავიდეთ, ჟილეტი წამოვიღოთ, მოდით, წამოდი სახლში მიბრუნდეთ. სიხარულო, ქურთუკს არ იცმევს და რა არა, ქურთუკის გარეშე ჯერ დამტოვე. წამოდი მიბრუნდეთ სახლში, ავიღოთ ჟილეტი და მერე წავიდეთ ბაღში, წამოდი. არა, ბაღში არა, ნუ, სკოლაში, ხო, წამოდი. გაიძრო ქურთუკი. წავედით. არ გამოგვივიდა ადრე მისვლა. მივბრუნდეთ სახლში, რომ წამოვიღოთ ჟილეტი. ეს ბავშვი ჩაცმული რო დადის, კიდე მადლობა უნდა უთხრა. დაურეკე ხა ზურას და უთხარი რომ გამომიტანოს ჟილეტი. ესეც ასე მივბრუნდით, წამოვიღეთ ჟილეტი, ქურთუკი დავტოვეთ და ვართ ბედნიერები. ეს ვინ არის ხალხო? ეს ვინ არის ეს მავნე? წავიდით დავტოვოთ ევეკო. ერთი ბავშვი დატოვებულია, წავიყვანეთ ახლა მეორე ბავშვი და ვნახე დამრიგებელი ეველინასი. ორი არ პარასკევი შაბათი კვირა, ორშაბათი არ იყო ეს ადამიანი, იმიტომ რომ იყო საშინელი გაციებული და საწყალი ძლივს დგას ფეხზე. ეტყობა მოუღეს ბოლო ბავშვების ვირუსებმა და მეთქი დღეს ადრე გამოვიყვან ეველინას თქო. ხო და კარგიო, არა უშავსო. არ ინერვიულო, გაგიმზადებ საბუთებს, იმიტომ რომ დროზე ადრე როცა გამოკავს, ბავშვი საბუთებს უნდა მოაწერო ხელი, რომ გარკვეული მიზეზების გამო გაკყავს დანიშნულ დროზე ადრე. ნუ არ დავტოვებ მთელი დღით. სახლში ვარ და რატო დავტოვო მთელი დღით? ცოდუა. არაფერს განსაკუთრებულს არ აკეთებენ და მეცადინეობით სახლშიც ვამეცადინებ. ვაიმე დედა. ნუს გამოვძვერით. ხო და ეხლა წავიყვანთ მეორე ბავშვი. და მერე სასწრაფო წესით შევხრიპოთ ყავა. დავტოვე დანი დუნი ბაღში, დავლიე ცოტა ყავა. ჩემებს ველაპარაკე და გამოვიარე ფონდოს ცენტრში, ვიყიდე საღებავი. სალონამდე მე ვერ მივდივარ და ავდგები ეხლა და სახლში შევიღებავ, მაგრამ რა შევიღებავ, წარმოდგენა არა მაქვს. რა იქნება? იმედია ნორმალური ფერი დაჯდება. მიყვარს Flying Tiger მაღაზია, ძალიან კაი რაღაცები იყიდება. პაჭა-პუჭა რაღაცეებია, მაგრამ მაინც კარგი რაღაცები. აბა წავედით ახლა სახლში. სახლში ვარ რახანია, ზურა გავუშვი უკვე სამსახურში, სარეცხის მანქანა ტრიალებს, ერთი გარეცხვა უკვე გარეცხა გავფინე. დაკეცილები დავალაგე თავ-თავის ადგილზე, ვისაუზმე, სახლი მოვაპილასოსე, ეხა ეს ოთახი დამრჩა მოსაწმენდი და მაქვს ზუსტად 10 წუთი ეველინასთან წასვლამდე, დღეს როგორც ვთქვი, დროზე ადრე გამომყავს. მინდოდა თმა რო შემეღება ევეს მოყვანამდე, მაგრამ ვერ მოვასწარი. ამიტომ ევეს რომ მოვიყვან, დანის რომ მოვიყვან, სავარაუდოდ მერე ჩავუჯდები და შევიღებავ. რას დავემგვანები, არ ვიცი. გაჩვენებთ რომელ საღებავს ვიყენებ. ძირითადად ჰონდოს ცენტრში სულ იმ საღებავს ვყიდულობ, იმიტომ რომ არ წვავს კანს, ალერგიას არ მაძლევს, ამონიის გარეშეა და ბლა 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 რაღაც იტალიური საღებავია, მოკლედ სალონებისთვის განკუთვნილი. ხო და ამინდი არის ზე არაჩვეულებრივი, მოკლე მკლავიანით ვარ. მოკლედ და კონკრეტულად ამ ოთახს მოვწმენთ და სამზარეულო დამრჩა ცოტა მისალაკები, მაგრამ ევეს რომ მოვიყვან, მერე მივალაკებ და საჭმელი საერთოდ არაფერი არ გამიკეთებია, ეხლა რომ მოვდივარ გონს და აზრზე და ჭკუაზე და რო უფიქრდები და ჩემ შვილებს არ შიათ ნეტა, არ ეშიებათ, არ მოშივდებათ? სავარაუდოდ მოშივდებათ. არა, სადილს ეველინა ჭამს სკოლაში და დანიელაც ჭამს ბაღში, მაგრამ რაღაც კაცს სახლშიც ხო უნდა გვქონდეს გაკეთებული. რამხელა ხმა გაქვს ბიჭო, ნელად მაინც იტრიალე მანდ. რაც წლები გადის, მე მგონი ხმა უფრო ემატება ამ სერცხლს მანქანას. <coughs> წავედი. დავამთავრე ამ ოთახის მოწმენდა. და მერე წავიდეთ ევეკო. გამოვიყვანე ევეკო, დავიწყდა მასწავლებელს, რო დროზე ადრე მივყავდა დღეს. ხო და ველოდებოდი, როდის ჩამოიყვანენ და ეხლა მივდივარ. ჩემი უსაყვარლესი მაიჩკა დიდი ხანი არ მინახავს და აქვე არის ახლოში და წამიერად ვნახავ და ბარემ წამოვიღე ეტლი, რომ მერე გავალ და დანის გამოვიყვან. უცებ ვნახავ მაიკოს, მოვესიყვარულები და მერე წავიდეთ დანი დუნისთან. და ხვალ ევეკო მიყავთ, მთელი კლასი მიყავთ ეკლესიაში. ესეთი ამბებია და თან ეწერა იქ, ვისაც საკალთო მოუნათლავიო, დაწერეთო, რომ არ ვაზიაროთო. აი კარგია ესე რომ გაყავთ ბავშვები ხოლმე. ეკლესიაში უკვე მეორეჯერ მიყავთ. წავედით მოკლედ შევხვდეთ მაიკოს და მე წავიდეთ ჩემი გოგოც გამოვიყვანე ბაღიდან. მოკუნკულებს აგერ, ასევე გავიარეთ მარკეტში, ვიყიდეთ ყოველდღიურად რასაც ვყიდულობთ. რძე, სენდვიჩის პური, იოგურტი. მორჩი, ყოჩაღ. აა, კიდე სერცხის სითხე და ფეირი ვიყიდე. დამარბილებელიც მინდოდა, მაგრამ ის არ იყო, რომელსაც მე ვყიდულობ, ამიტომ საერთოდ არ ვიყიდე. ეხლა მივკუნკულებთ სახლში. დანუნი, როგორა ხარ? ცოტა ძუძუმ-ბრუძუნის ხასიათზეა, მაგრამ არ მიმჩნევთ. დედა, გამომხედე. ბუზი გიკბინა? საძაგელი ბუზი თუ დავიჭირე, არ ვიცი რას ვუზამ. ჩემი ლამაზი და კოხტა ვინ არის წიწილა. წავედით სახლისაკენ. ცოტა ხანში ახლა ძმას შევიღებავ. მანამდე ვნახავ ეველიკუნას რა აქვს დავალება დღეს ხვალისთვის. ევე, იოგურტი არ ჭამე? იოგურტი არ ჭამე? რატო დედა მარტო შოკოლადი ჭამე, რაც ზემოდან ქონდა? ხო და აწი გაგატნებ შოკოლადის გარეშე. ესე გავაკეთებ. პრინციპში არ უჭამი არაფერი და კოვზი და ჩანგალი რატო ექნება გასარეცხი, მაგას ვაკვირდებოდი ხა იოგურტი არ უჭამია, საჭმელი სკოლაში არ უჭამია. მოიტანა საჭმელი დღეს ქონდა კიტრი და მოხაშული კვერცხი პლუს ღუმელში გაკეთებული ლობიო. ხო და დედა, კირი ანდრიას ფული მიეცი? არა, არ მინდა. არ გამოგართვა? არა. რა გითხრა დედიკო? რა გითხრა? რა არის? არაფერი, ჩემი იფოდი უნდა. დანი, აქ არის, შადი. ყური მიტკინა დედა. ყურში ჩამაყვირე პირდაპირ. არა უშავს. არა უშავს? არ გამოგართვა დედიკო? არა, საერთოდ არ გამოგართვა. რო რა გითხრა დედა? უბრალოდ არ მინდა. დანი, აქ მოდი, აქ მოდი. არ მინდაო? მიდი წადი იქეთ სალონში, მანამდე მე ვნახავ რა გაქვს დავალებები. კარგი? გესმის? ევეკო. ევეკო. დაუწი ეგ ხო ცოტა მაგას დედა. ევე, შენი კასეტინა არის კატასტროფულ მდგომარეობაში, ნახეთ რა დღეშია. გაუძლებს წლის ბოლომდე თუ იცით? არ ვიცი. სიხარულო, მოდი ერთი წამით. ხო, დედიკო. ლელა არ ფული რომ მიეცი რა გითხრა, დედა? არ მინდა ასე მითხრა. Πώς σου είπε, πες μου στα ελληνικά. Μου είπε όχι, δεν θέλει. Του είπες ευχαριστώ, მადლობა უთხარი? არა, რო გამომივართ. ხო და მადლობა უთხარი, მერე რო არ გამოგართვა? არა. რატო დედა, მადლობა უნდა გეთქვა. მათემატიკა. ყოჩაღ ჩემი გოგოს ერთი შეცდომაც არა აქვს. ჩემი სიხარული. გუშინ გაგვითავდა მელანი პრინტერში. ხო და ნახევარი დავალებები, ანუ რაც ამობეჭდა ოთხი ფურცელი იმაზე გავაკეთე და დანარჩენი გავაკეთეთ იმაში. ფურცელზე დავაწერინე რა. მოიმე, ჩემი გოგოს უსეცდომოდ რო უწერია ყველაფერი, გოგო. ყოჩაღ, დე. როგორ მიხარია. მათემატიკაც უსეცდომოდ, ისიც უსეცდომოდ, გრამატიკულად წერს ძალიან სწორად, ანუ ბერძნულში არის ასო შეთანხმებები, ბერძნულში არის რამოდენიმე ი, რამოდენიმე ო, ასევე მახვილი და საკმაოდ რთული მართლწერა არის. ხო და ეს წიგნი უკვე დაამთავრეს. გოგოებო, ნუ ჩხუბობთ რა. ოიმე, კარნახი როგორი სწორად უწერია ყველა. ყოჩაღ. ერთადერთი ისა აქვს, რა ქვია, კალიგრაფია აქვს ცოტა ისეთი პატიფეხური, თორე გრამატიკულად ყველაფერს წერს სწორად და მიხარია ძალიან. აქ უნდა იყოს ფურცელი, რომელიც უნდა შევავსო. ხო და წესით. აგერ არის. ეკლესიაში რომ იყავს. რომელ ეკლესიაში მიდიან ნეტა? მეტამორფოზი. რამდენს კრიბავენ? ფული არ წერია? რამდენს კრიბავენ? ფულს არ წერია. რომელიც არა მოიბეჭდა ის ჩამიდო, რა მაგარი მასწავლებელია, ყოჩაღ. მშობელთა კავშირიდან კიდე ერთი ის არის, რომ სისხლის ჩაბარების დღე არის კვირასო, ვისაც სურვილი აქვს, რომ სისხლი ჩააბაროს. ესე ფურცელზე დავაწერინე და ალფა დაუწერა ჩემ გოგოს. ყოჩაღ დედა, თვითონ მოიფიქრა 6-6 სიტყვა ქონდა მოსაფიქრებელი, რომელიც მთავრდება ომეგაზე და ომიკრონზე. ხო და უნდა დაეწერა სწორად და ყველა უწერია სწორად. ჩემი გოგო. როგორ მახარებ დედა? ყოჩაღ და ევეკო. უი, აქ. არა. ფანქრით აქ. მის დაწერა, მეთქი მასწავლებელმა შეუსწორა თქო. სწორად უწერია სულ ყველა. აქ რვეულში ძირითადად არ წერენ იმას, ფურცლებზე წერენ ესე ამოპრინტერებულს.. ესენი რაც უკვე შევსებული აქვს, აღარ გვჭირდება. ამოვიღოთ, რაც უკვე გაკეთებული აქვს. ესენი აღარ გვინდა და გვინდა მხოლოდ ის, რა დავალებაც აქვს. ესე. ესენი უნდა წავიკითხო და უნდა შევავსო. ეს მათემატიკა. ეს ენა. და ეხა ცოტა ხანში იმეცადინებ. და უნდა ისწავლოს წერით წყალი, შეშა, ომლეტი, თუთიყუში, ვაიმე, რინოკეროს ქართულად. იუნიკორნი. იუნიკორნი ქართულად როგორ არის? ძაღლი და მატარებელი. Το παιδί λέει απ' έξω την αβ. აა, ანბანი უნდა იცოდეს. აჰა, ანბანი ანუ ალფა, ვიტა, ღამა, დელტა, ასე უნდა იცოდეს. ოკეი. საკმაოდ სამუშაო გვაქვს დღეს. ესეთი ამბები. ევეკოს ვამეცადინებთ, მას შევიღებავ, სამზარეულოს დავალაგებ, იმიტომ რომ რო წავედი არ დამილაგებია ბოლომდე და პლუს ეხა კიდე დაამატეს ზემოდან. ხო და მშია? არ ვიცი თუ მშია რო გითხრათ სიმართლე. ესენი შევინახოთ, რაც უკვე ნამეცადინები გვაქვს, ამას არ ვყრით. ვინახავთ და რაც არ გვჭირდება, იმასაც ვინახავთ ჩანთაში. მოიცადე, ანბანი გვაქვს. ესეც არ გვინდა, ესეც არ გვინდა, პრასინო მწვანე რვეული გვინდა და ეს ჩავდოთ ჩანთაში. გოგოებო, ნუ ჩხუბობთ. მოლისაც ნუ ეჩხუბებით კაცო, ცოდუა. ესეც ასე. ვაკეთოთ ახლა ეს საქმეები, რაც გვაქვს გასაკეთებელი. ცოტა არ იყოს დავიღალე. ვიყიდე აი ეს თმის საღებავი თავისი ორი გამხსნელით. ხო და წავიდეთ ახლა ჩავატაროთ ექსპერიმენტი. ერთი სიტყვით, ვაიმე ხელთათმანები თუ მაგ არ მახსოვს. ასუნო? ვერ ასუნებ, გახსნილი არ არის და არ შეიძლება თან ამას ბავშვმა რო უსუნოს, ასუნო. ესეც ჩემი თმის ფერი. ცუდი არ არის, მე მგონი სახლში შეღებვის პირობაზე. უბრალოდ იმ ქალბატონმა ესე მითხრა, რომ ერთ საათიო გაიჩერეო მხოლოდ ძირებზეო და მერეო დანარჩენი ნახევარ საათიო გაიჩერეო ბოლოებზეო და იმდენად ამეწვა თავი. თან მე გამონაღიავები ხო მაქვს და იმიტომ რჩება ესეთი ფერი. ნუ ეხლა როცა სალონში მიდიხარ და გიღებავენ და ეგ რამოდენიმე ფენა და რამოდენიმეჯერ გიმატებენ საღებავს, უფრო სხვანაირი გამოდის და ეხლა სულ არაობას ის ნახევარი ის რომ მქონდა, ნახევარი ის რომ მქონდა, მე მგონი ჯობია. კარგი გოგო ვარ, არ დავიკარგო არსად. წავედი ახლა ბავშვებს ვაჭამე რამე. ვფიქრობ ფაფა გავუკეთო და მერე ცოტა ხანში უკვე ვავანამებ, მოვაწესრიგებ და დავაწმე და ხვალ უნდა შევხვდე ჩემს მეგობარს, რომელიც ჩამოსული არის საქართველოდან რამოდენიმე დღით, ხვალ აქ დაბადების დღე და მოკლედ ძალიან ძალიან მიხარია. და თან უნდა გავამზადო რა ჩავიცვე, რადგან ხვალ ვმუშაობ, მერე გიჟივით უნდა მოვარდე სახლში, უნდა მოვემზადო და მერე უნდა წავიდე. გოგოებს მოვუმზადე, მოცვით შვრიის ფაფა, ელოდებიან ეხლა როდის გაცივდება. ხო და მანამდე ხატავენ და თან ჩხუბობენ. ევეკო რა მოხდა? დანი დავირკვეჩე ნახა. ვაიმე, დანი რატო ხარ მავნე? ესეთი ამბებია ჩვენთან და მოკლედ ეხლა შეგრილდება ეს ჩვენი მოცვის ფაფა და მოცვიანი შვრიის ფაფა და მერე გოგოები მიირთმევენ.